გამარჯობა, ამ ვიდეოში განახებს როგორ შეგვიძლია მოვაცილოთ ფონის ხმაური ჩვენი აუდიოდან. პირველ რიგში, თუ ვიდეოდან გაინტერესებთ მოცილება, გახსენებ აქვს პრემიერ პრო, სადაც ჩავაგდე ვიდეო. ჩავაგდე აქ ტაიმლაინში და ჩავრთავ. ფონის ხმის ტესტი. შეიძლება არ გესმით, მაგრამ ფონზე არის რაღაც სტატიკური ხმა. ამას პირველ რიგში Ctrl M-ით შევინახავ როგორც MP3. ავირჩევ export და შეინახავს როგორც audio desktop-ზე. შემდეგ უნდა ჩაიწეროთ Audacity, ლინკი იქნება გადმარტებაში, უფასო პროგრამაა. რო დაინსტალირებთ, პირდაპირ ჩააგდეთ ეს აქ audio. მონიშნეთ ის ადგილი, სადაც არაფერს არ ვამბობთ. შემდეგ შევიდეთ effects, noise removal and repair და noise reduction. პირველ რიგში ვნახოთ get noise profile, რომ აირჩიოს ის ხმის ტიპი, რომლის წაშორებაც გვინდა აუდიოდან. ავირჩიოთ ამას. შემდეგ დააკლიკეთ აი აქ ან Ctrl A, რომ მოინიშნოს სუმთელი. კიდევ ერთხელ შევიდეთ effects, noise removal and repair, noise reduction. და ნუ შეგიძლიათ ეს რიცხვები გამოიყენოთ, ან რაც იქნება წესით პრობლემა არ უნდა იყოს. და ერთჯერ OK. შეგიძლიათ ეგენი დაარეგულიროთ, თუ არ მოგიწონებათ საბოლოო შედეგი. ახლა როგორც ხედავთ, თითქმის არაფერი არის მოდა ფონზე. და Ctrl Z-ს დავაჭირო, უკანა ხმა დავაბრუნო და ისე ჩავრთავ. იმედია განსხვავებას ხედავთ. ამის შემდეგ უკვე შეგიძლიათ აირჩიოთ ფაილ, export. export as MP3, დარტყმა სახელი და save. შემდეგ ნაბიჯსაც განახებთ, მე რას ვაკეთებ ხოლმე. პირდაპირ შემიძლია ეს ახალად შენახული ფაილი წავიღო პრემიერში. ჩავაგდო აქ. მოვაცილო ძველი აუდიო unlink-ით, მარჯვენა ღილით unlink. ეს დავსვა ამის მაგიერ. შემიძლია მოვნიშნო ორივე მარჯვენა ღილაკი link, რომელიც მიამაგრებს ახალ აუდიოს ჩვენ ვიდეოს. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.